მივედით გლდანის საპყრობილეში. იქ თქვენს მიღებაზე ციხე უარს აცხადებს, იმიტომ რომ ისეთ მდგომარეობაში ხართ, რომ გარდაიცვლებაო. კი ბატონო, და პარალელურად ამ პერიოდში, როცა მე უკვე გლდანის ციხეზე ვარ მიყვანილი, ღვალაძე რამაზი ყავთ მოდულის შენობაში აყვანილი და დენზე ყავთ შეერთებული, სადაც მან ასევე გულის შეტევა მიიღო და მოუწიათ იქაც გამოძახება სამედიცინო, ექიმების, რომ რამენაირად მოეტრიალებინათ და გადარჩა საბოლოო ჯამში არ მოკვდა. ღვალაძე ხო არ არის თქვენთვის ცნობილი? საქმის მასალებში არის კონკრეტული სახელები და გვარები, მე სახელები და რას ნიშნავს დენზე შეერთება, რო ავუხსნათ ზოგიერთ ახალგაზრდას? დენზე შეერთება ნიშნავს, რომ ხელზე აი წნევის აპარატები ხო ყველას გაქვთ ნანახი როგორიც არის, ხელზე რომ მანჟეტი გიკეთდება, ასე უკეთებდნენ ყელზე ხელზე და ყელზე. რის შემდეგათაც უკვე რთავდნენ ამ აპარატს რა. ელექტროშოკით წამება. ქვია ამას ალბათ, ხო? დიახ. კი ბატონო.